מי רואה איך להסגר עם... תהיו אותנו, מוגלד. מומצו, אוכל צען. אסגי, צען קרקי לרצון, נגיד לך, תשני, אכלי הוא רובריקה, רוצה לי, מכולותיס, ופרו, קרק חסי הזאת. גבי חומה, אור שבת, איסים אכלי רובריקי, זאת יודעת, גרום, עשת קומפניה, וסטלי. צער מוקד כזה, מודי, תכה, נעת את הביצה, נכות, רוגור, צ'גור, תשבה, דה, רז, גוי, תחוי, סרטי, איקידן, קרק, סטה, Тексметი წაილი თქვენ გვერდით საქართველოს ბაზარზე. დილამშვიდობისა თქვენ უყურებთ რჩევებ საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესახებ, რომლის წარმდგენიც გახლავთ ვესტელი. დღეს ჩვენ სარეცხვის მანქანების შესახებ ვისაუბრებ და ჩვენს ყველა კითხვას პასუხს ანა მიტრეველი ბრენდ მენეჯერი გასცემს. მოგესალმები ანა, რაზე უნდა გავამახლოთ ყურადღება სარეცხვის მანქანის შერჩევის? სარეცხვის მანქანის შერჩევისას მრავალი ფაქტორია გასათვალისწინებელი, თუმცა ერთ-ერთი უპირველესი მაინც არის მისი ბრუნვის სისწრაფე. ანუ რაც უფრო მაღალია ბრუნვის სისწრაფე, მით უფრო მეტად მშრალია სარეცხვი. ასევე აუცილებელია გავითვალისწინოთ ისიც, რომ მაღალ ბრუნზე არ შეიძლება დელიკატური ქსოვილის გარეცხვა. ამისათვის უნდა გქონდეს სარეცხვის მანქანას ბრუნვის რეგულატორი, სადაც მოხდება მათი გაკონტროლება, მისი გაკონტროლება. ვესტელის ყველა მაღალ ბრუნვა სარეცხვის მანქანაში ეს ფუნქცია ფიქსირდება. ასევე აუცილებელია დროის კონტროლიც. თუ თქვათ, ჩვენ გვჭირდება ვხედავდეთ დროს, თუ რამდენი დროა დარჩენილი რეცხვის დასრულებამდე. ამისათვის უნდა შეიძინოთ მოდელები, რომელსაც აქვს აქტიური ეკრანი. აქტიურს რატო გავამახვილე ყურადღება? ანუ არსებობს მოდელები სიური ეკრანით, ან ნახევრად აქტიური ეკრანით, ასე შეიძლება ითქვას კიდევ, სადაც მხოლოდ რეჟიმი ჩანს რეცხვის. მე მაინტერესებს, თუ თქვა ძალიან დაკავებული ვართ, ან ნაკლებად ჭუჭიანია ჩვენი ტანსაცმელი, რამდენად გვაქვს იმის შანსი, რომ ძალიან მოკლე დროში გავრეცხოთ ჩვენი ტანსაცმელი რაღაც ნორმალურ ტემპერატურაზე? რამდენი წუთია საშუალოდ ოპტიმალური? ანუ ესეც ერთ-ერთი და უმნიშვნელოვანესი ფუნქცია სარეცხვის მანქანებში, რომ იყოს ძალიან პატარა რეჟიმი და ვესტელის ყველა მანქანაში არის ეს ფუნქცია და ჩვენი სარეცხვის მანქანების მინიმალური რეჟიმი 12-15 წუთია. სადაც ხდება აუცილებლად ხაზგასმით, რომ თქვა, ნაკლებად ჭუჭიანი სარეცხვის რეცხვა მაქსიმუმ 2 კილო. კი ბატონო, და კიდევ ერთი კითხვა მაქვს. თუ თქვა დიდი ან პატარა ოჯახი გვაქვს, როგორ უნდა შევარჩიოთ სარეცხვის მანქანა? ну тут вот аргицэ тхшират сабнебис да скели гадасафаревлебис гарецхва амисთვის საკმარისი 6 კილოგრამიანი სარეცხვის მანქანა თუ თქვა დიდია ოჯახი მაშინ 7 8 ან 9 კილოგრამიანი სარეცხვის მანქანებია მიწაშეწონა დიდი მადლობა მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეს გახლდათ რჩევების საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესახებ მე გემშვიდობებით მომავალ ორ შაბათამდე კარგად საყოფაცხოვრებო რჩევას ყოველ ორ შაბათს ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ხოლმე ვესტელთან და ნატასთან ერთად. რეკლამის დრო იმედი სტილაში სულ რამოდენიმე წუთი და ძალიან